მრავალი ჯილდოს მფლობელი ბრიტანული თეატრალური კომპანია გეკო ბათუმის მუსიკალურ ცენტრში სპექტაკლს დადგამს. წარმოდგენები სახელწოდებით ინსტიტუტი 12, 13 და 14 აგვისტოს გამართება. დასიმაყურებელს 4 პაციენტის ისტორიას მოძრაობის თეატრის ჟანრში შოუს ელემენტებით მოუთხრობს. სპექტაკლის ჩვენებები ბათუმში პირველად აჭერის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს და ბრიტანეთის საბჭოს მხარდაჭერით გამართება. დღეს მხარეებმა თეატრ გეკოსთან სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებზე ისაუბრეს. კომპანია გეკო მუშაობს ახალ შოუზე, რომელსაც ესეთი სამუშაოს სახელწოდება აქვს ქორწილი და ისინი ეძებენ პარტნიორებს, რომლებიც ითანამშრომლებენ ამ კომპანიასთან ამ შოუს შექმნის პროცესში. იმედი მაქვს, რომ ეს დისკუსია წარმატებით დასრულდება, ეს შეხვედრა წარმატებით დასრულდება და თანამშრომლობის გზებს გამოვნახავთ. ჩვენი მიზანია ჩვენი კულტურის პოპულარიზაცია, შესაბამისად დღეს მოლაპარაკებას ვაწარმოებთ გეკოს წარმომადგენლებთან, რომლებიც მომავალ წელს აპირებენ, გეგმავენ, დადგან შოუ ქორწილი და ჩვენი სურვილია, რომ სხვა ქვეყნებს შორის ქართული ქორწილიც მოხდეს და ამ წარმოდგენას გეკო დადგამს სხვადასხვა ქვეყანაში, რითიც ჩვენი პოპულარობა უფრო გაიზრდება.